მოგესალმებით მეგობრებო, დღეს უნდა გავატაროთ ისევ ავტობუსი და ნახოთ. უნდა გავატაროთ ეს წითელი ავტობუსი, მე ჯანდაბა მერსედესის. ყურადღება არ მიაქციოთ, ეს ჩემი პატარა ძმა ტირის, რომელსაც ერთი წლის არის. და დავიწყოთ ჩვენ ავტობუსი, ყურადღება არ მიაქციოთ. მოკლედ მერსედესის ავტობუსი მინდა. კაი, მერსედესის მანქანა არ მოწონს, მაგრამ ავტობუსი მინდა მერსედესის. მაგრამ ეს წითელი მერსედესის ავტობუსი ღირს 29 ლარია ღირებულება. გაიდრო, ოიმე ეს თემურაო. მოკლედ რეკლამა არის მაშინ თუ საჩუქარს მიღებთ, არ გჭირდება ეგეთი საჩუქარი რა გჭირდება მეგობრებო და წავიდეთ. ეხლა ვნახოთ ჩვენი ავტობუსები, მერსედესის ავტობუსი. ისე მერსედესი მე მეძიძღება, მაგრამ ავტობუსის მერსედესი არა. ო, ჩემი რა ძვირი ღირსო? ძალიან ძვირი აღმოჩნდა და რა მაგრა წივის ეგ ბავშვი, ჩემი ძმა. კაი, რეკლამა მინდა მირჩევნია ვიდრე 2 საათი ვიდიო მეგობრებო. მეგობრებო. და ეს უნდა დავაყენოთ ჩვენ ეხლა თემუზე და მე ეს რაღაცა მეძიძღება ძალიან ნერვს მიშლის, ანუ. 5 9 3. ჩემი დაყენდი მალე ბიჭო. კარგი, ხმას ავუწევ, ხმა ისმის რაღაცა დებილური და ავტობუსის მუსიკა. კარგით, წავიდეთ ეხლა და დღეს არაფერს არ მიეჯახებით, დავნიზავდეთ თუ გინდათ და ნელა ვივლი. წავიდეთ. აი ესე გამომყურება ვიყურებთ. აი ვერ ავშოვი, ისე ჩვენი ავტობუსი ეს ძალიან ლამაზია ეს ჩვენი ავტობუსი და ნუ ჭყიანი არის ჩვენ. გაუმარჯოს! აი ეს ჩამოვაფაროთ. ვაიმე ეს რა პიპ პიპ. ვაიმე. Dear passengers, it is the departure time for the vehicle. Please take your seats. არა ჩაყენდი შენი. მოკლედ აი ესე მიშარა თუ არ კარგად. Let's get started. Drive safe. გიგებით არაფერს არ მიეჯახებით. თუ არა და კაი სახეში. Let's get started. Drive safe. გაიწიო იქნება რა. წყაროში. ჩვენები 199 წვრება. ეს ავტობუსი სადღასა მიდის, ფეხებზე მკიდია სადმე წავიდე. ეხლა ჩაიდო. თავისი თითობა მეგობრებო ეს ავტობუსი და ეს რაღაცა ესეთი რო ხო იცი და ესე გამყენებენი და ირჩება და თავისით გამოირჩება და იქნება მე არ აი ეხლა იმედია არ გამოირჩება. რას აკეთებ შენი ავტობუსი? შენ გაგიხმეს. ვაიმე არ მივეძახო შენ მან. მივეძახო მან. ის შავთობო არავინ მივიძახო. ე რა იყო ეს? აუ, ვიღაც მანქანები. პროსტა ეს მეგობრებო დანიზავება არ არის არ ითვლება, იმიტომ რომ მანქანები თავისით მეჯახებიან და მე რა აი ნუ პატარა გახუნება არა. პატარა გახუნება არა გვინდა. შენი ტესლა 100 პლუსი 91 კვება. 91. გაიწიე შენი ამოწყევეტელი დედაცვატიე მე. მეგობრებო. ვაიმე დედა სადღაც გავიხედე და მივეჯახე რა. მივეჯახე რა. მეგობრებო, ჩაიგდო ისევ ვიდეო და გავაგრძელოთ თამაში. მეგობრებო. ვაიმე. მეგობრებო, აუ, ჩემი ძმა ისე წივის მეგობრებო. არ ვიცი. ერთი წლის გახდა ჩემი ძმა რა. აი რა ეს რეალა რა გააკეთე რა, ფუ ეს მერები რა, ფუ ეს მერი, ვინც ამის მერი არისო. გააკეთეთ ნორმალური გზა, ეს რა არის დათოვლილი გზა, ისე რომ ვერაფერს არ წვიმამ დაიწყო. აი არ ვიცი რა. ჩემი აღარც ვიცი უკვე მეგობრებო. გაიწიე შენი ტრაილერი, შენი ამოწყვეტილი მე. შენი ამოწყვეტილი დედაცვატირე მე, ო შენი. ვაიმე დედა. მოდი და გაიწიე შენი ამოწყვეტილი ავტობუსი მე. ეს პოლიცია ეხა მოგადგეთ რა. ვერ იტყვით. იაჭაშვები. Exit right. მე ცოტა ერთი 80 თუ 100 ჩქარეზე მაინც ვიარეთ რა. გაიწიე რა. არა არა მივეჯახო. დიდი ავტობუსები. ვაიმე ცოტა ნელა იარე რა, 100 სიჩქარით, არა ბევრია ჩემი სიჩქარით. ქალბატონო ვერ ხედავ? ისიას ნელა დავდივარ. თქვენი ყავით ნელა თუ არა და ჩაეთარიე შეუპატრონე მარშრუტკაში და მარშრუტკით იარე. ამეთ მეგობრებო. არა. ავიდი ავტობუსი. წინ ხარ დათო. ფუ ეს მერი რა ხალხო რა, ვინც გააკეთა ამ მერიმ ეს ქუჩები, ამ დედაცვატი. ცოტა ვიაროთ ერთი ცოტა 110 სიჩქარით. 110. 110 კაი, მოდი იყოს 120 რა. თორემ ეს სწრაფად სიარული მიყვარს. არ მიეცე. შენი ყაფითი გადი ერთი კოფე არა ბოფე კიდე ჩამოფენე. აა წავიდეთ, წავიდეთ. წავიდეთ. დანიშნულება ის ადგილას მეგობრებო. ხო ეს მერი რა. შენ დედა აფეთქებულო მერი გააკეთე რა. ეს ქუჩები რო არის. ეს სადღა მოდიხარ? სადღა მოდიხარ შენ თეთრი ავტობუსი? შენია გამზდელი მე. თან მერსედესი მეგობრებო. მერსედესიანი დეგენერატი ვიღაცა. მე მაგრამ მივახლოვდი, ვაიმე დედა. ვაიმე!. აი ეგ გაჩუმდით რა იყო? ვაიმე დედა მივედი მეგობრებო. всё. მეგობრებო მოკლედ ეხა მივედი და ძალიან მყვირია. გაჩუმდით აუ თქვენია მომზდელი მე. კაი, მეგობრებო, მორჩა ეს ვიდეო მოგეწონათ, იმედია დალაიქეთ, გამომიწერეთ არხი, ჩემი არხი და იმედია ეს ვიდეო მოგეწონათ და შემდეგ ეპიზოდებზე დაიწერეთ კომენტარებში რა ვიდეო გადავიღო და ყველაფერს გავაკეთებ. კარგად..